სამეფო ოჯახს ახალი წევრი ხავს. ივანე და ქრისტინე ბაგრატიონ-მუხრანელების 6-წლიანი ოჯახური ცხოვრების დღის წესრიგი პირველმა შვილმა შეცვალა. ბაგრატ ბაგრატიონი 19 იანვარს დაიბადა. პატარა პრინც უკვე პირველი ჩოხაც აჩუქეს. ელენე ცინცაძე ექსკლუზიურად გიჩვენებს პატარა პრინცს და მოგიყვებათ ბაგრატიონების დიდ სიხარულზე. ერთ დღეს მათ ცხოვრებაში მზის ხივი შემოვიდა. 2021 წელი, 19 იანვარი, ამ დღემ თითქოს ყველაფერი შეცვალა. როდესაც იგებ გულისცემას მართლაც ბავშვის, მარტო შენ თავს ნამდვილად აღარ ეკუთვნი. უბრალოდ ვერ აღწერ, რას ნიშნავს შვილის სიყვარული. ეს ძალიან განსაკუთრებული გრძნობაა. სრულიად განსხვავებული ყველა სხვა გრძნობისგან. შვილი არის გაგრძელება შენი ოცნებების და შენი ისტორიის და ასევე დიდი ძალა. პატარა პრინც უდარდელად ძინავს პრინც, რომელსაც დიდი ხანი ელოდნენ. თუმცა ყველაფერი ბევრად უფრო ადრე დაიწყო. როცა ერთმანეთი გაიცნეს, 2014 წელი იყო და შემდეგ ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღეს. პრინცი იოანე საქართველოს თავის სამშობლოს საბოლოოდ დაუბრუნდა. ქრისტინემ კი ბევრი რამ დათმო. ჩემი ოცნება საქართველოში დაბრუნება. ეს თითქოს ის მითხრა, რომ რაღაც გეგონებოდა, მისია სავით ქონდა შესასრულებელი. Always my dream to ჩემი ოცნება იყო მყოლოდა ქართული ოჯახი და დაუბრუნებოდი საქართველოს. გამიმართლა, რომ ეს ოცნება ახდა და ჩემი ცხოვრება თავიდან ბოლომდე შეიცვალა. ესპანეთში დაბადებული პრინცის გენეალოგია ასეთია. ბოლშევიკური რეპრესიებისას ევროპაში გადასახლებული ბაგრატიონ-მუხრანელების სამეფო ოჯახის მეთაური, ბატონიშვილი ირაკლი 1946 წელს ესპანეთის და ბავარიის პრინცესაზე მეორედ დაქორწინდა. ამ ქორწინებით საქართველოს და ევროპის დიდი სამეფო დინასტიები გაერთიანდა. 2018 წელს კი იყო ჯვრის წერა სვეტიცხოველში და ქორწილი. მათთვის ყველაზე განსაკუთრებულ და ბედნიერ დღეს სხვადასხვა ქვეყნის სამეფო ოჯახის წევრები ესწრებოდნენ. იმ დღის შემდეგ იყო ოცნება, რომელსაც უკვე საერთო ოცნება ერქვა. კონვერტში ჩავდა პატარა წერილი, სადაც ეწერა: მამა, ველოდები შენთან შეხვედრას. ყველაზე დიდი სიურპრიზი და უდიდესი ბედნიერება იყო ამ ამბის გაგება. ეს ის იყო, რასაც დიდი ხანი ველოდით და რისთვისაც ვლოცულობდით. შემდეგ იყო მოლოდინი და 18 აგვისტოს იოანემ ბუშტების ფერით გაიგო, რომ მალე ბიჭის მამა გახდებოდა. სქეს ნამდვილად არ ქონდა, რა თქმა უნდა, არანაირი მნიშვნელობა. ეს იყო დავიწყარი, მართლაც ძალიან განსაკუთრებული მომენტი. პატარა პრინცი წესით თებერვალში უნდა დაბადებულიყო, მაგრამ დიდხანს ვერ მოითმინა და 19 იანვარს ნათლისღების ბრწყინვალე დღესასწაულზე გაჩნდა. ასე მოევლინა ქვეყანას კიდევ ერთი ბაგრატიონი, რომელსაც ბაბუის, იოანეს მამის სახელი ბაგრატი დაარქვეს. ბაგრატის დაბადების ისტორიაც ლამაზია. თებერვალში ველოდებოდით, მან კი სიურპრიზი გაგვიკეთა და ჩემი ნათლობის, ჩემი წმინდანის დღეს ნათლისღებას დაიბადა. ეს ჩემ ცხოვრებაში ყველაზე დიდი ბედნიერება იყო. ძალიან მშვიდია. მე ვამბობ, რომ მაგ საკითხში მე მგონი უფრო მე მგავს. და ძალიან მშვიდია, ძალიან წყნარი და თითქოს ყოველდღე მართლაც იზრდება და ყოველდღე უფრო და უფრო მეტად ვგრძნობ მასთან კავშირს. მათი 6-წლიანი ოჯახური ცხოვრების დღის წესრიგი პატარა პრინცმა მთლიანად შეცვალა, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ ორი კვირის ბაგრატი მშვიდი ბიჭია. ახლა ყველაფერი მის გარშემო ტრიალებს და მშობლები ვერც ერთი წუთით ვერ შორდებიან. პატარა ბაგრატს უკვე პირველი ჩოხაც აჩუქეს. აი, ბაგრატის ჩოხა, რა ხო? შენი ფერმერი ჩახა, მოიცა მოიცა. ბავშვო? ნე. აბა ცოტა დიდია. მე ნახობისთვის კარგია. ბუხტებაც ახლა ბაგრატს. კი. ძალიან სიმპათიურია.
თუ ხასიათოდ არის ქრისტინე ფორტეპიანოსთან ჩდება და ბაგრატიც უპრობლემოდ იძინებს. ბაგრატი ხო გიყვარს მუსიკა? იოანე პასუხისმგებლობას ინაწილებენ და ცდილობენ ორივე თანაბარი წვლილი შეიტანონ ბაგრატის მოვლაში. დაბადების მომენტიდან იოანე სრულად ჩართულია ყოველდღე ბაგრატის. ბაგრატი ატარებს ბაგრატიონის გვარს. ის პრინცია და ეს დიდი პასუხისმგებლობაა. ჩემი სურვილია გაიზარდოს კარგი ადამიანი. ფიქრობ რომ ეს ყველაზე მნიშვნელოვანია. ჩვენ ხო გიყვარს სიმღერა. ქრისტინე ახლა დეკრეტულ შვებულებაშია, თუმცა აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილე სამსახურეობრივ მოვალეობას მალე დაუბრუნდება. იოანე თავისუფალ დროს შილდაში ატარებს. პრინცი იოანე ბაგრატიონი, ასე ჰქვია ბრენდს, რომელიც ღვინოს აწარმოებს. ეს ღვინო ყვება ისტორიას საქართველოზე, ღვინის სამშობლოზე და სამეფო ოჯახზე, ბაგრატიონებზე, როგორც საქართველოს ნაწილზე. მეც ჩემ შვილს მოუყვები ამ დიდ ისტორიას და ერთ დღეს იმედი მაქვს, რომ ბაგრატიც დაინტერესდება ღვინით. ჯერა, საქართველოს ისტორიის და ტრადიციების სიყვარული მასშიც გაგრძელდება. სანამ ბაგრატი მოინათლება, კიდევ ერთი ბაგრატიონის დაბადებას შილდაში მრავალჟამიერით აღნიშნავენ. ბაგრატმა ჩვენს ოჯახში ნამდვილად ძალიან დიდი ბედნიერება შემოიტანა. თითოეული მომენტი მასთან გაწარებული არის განსაკუთრებული. ჩვენი წასვლის დროც დგება, ბაგრატს ისევ ეძინება. პატარა პრინც, რომელმაც ბაგრატიონების სამეფო ოჯახში სიხარული და კიდევ უფრო დიდი სიყვარული შეიტანა.